მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო ვისაუბრებთ დაწგებულ თემაზე რა გვაქვს ქრისტეს და რატომ მოვიდა იესო მიწაზე რატომ მოვიდა იესო მიწაზე იმისთვის რომ აღედგინა ძალაუფლება რომელიც დაკარგა ადამმა სწodis და დაუმორჩილებლობის გამო ადამა დაკარგა ავტორიტეტი მიწაზე და ბუნებაზე რომელიც ღმერთმა მისცა მას имисатисро დღეს გვაქვს იესო ქრისტეს მიერ გამოსყიდვა ნიშნელოვანია ვიცოდეთ ისრომ ეს ძალაუფლება დამрунებული გვაქვს ჩვენ მოდი გადავიდეთ დაბადების პირველ თავში ოდესაც ადამი იყო შექვნილი თქვა ღმერთმა შევქნათ კაცი ჩვენ ხატათ ჩვენ მსგავსად და ეი ბატონო ზღვაში თევსზე წაში ფრინველზე პირუტყუზე თელ დედამიწაზე და ყველა ქვეწარმავალზე რომelis დაძვრება მიწაზე შექმნა ღმერთმა კაცი თავის ხატად ღთის ხატად შექმნა იგი mama კაცად და დედაკაცად შექმნა ისინი აკურთხა ღმერთმა ისინი და უთხრა ინაყო ფიერდ და იმრავლეთ აავსეთ ქვეყანა და იუფლეთ მასზე იბატონეთ ზღვაში თევზებზე ცაში ფრინველზე და ყველა ცოცხალ არსებაზე რაც კი მიწაზე იძვრის ეს იყო ღმერთის პირველადი გეგმა რომელიც ადამიანმა დაკარგა თავისი დაუმორჩილებლობით ჩვენ ვიცით რომ იესოს arasodes შეუცოდავს ესე იგი მას კონდა აბსოლუტური კონტროლი მიწაზე და ბუნებრივი კანონებზე როცა იესო ყურნავდა وانტყოფებს ის არ ამარტო ანახებდა ღმერთის ნებას ის ასევე ანახებდა რიסי გაკეთება შეუძលია ადამიანს. რატომ იყო აუცილებელი რომ იესოს ეცხورا წოდების გარეშემ? ამით ის ხდება ერთადერთი ვისაც შეუძლია ადამიანის გამოსყიდვა. წოდواس არ აქვს ძალაუფლება მასზე და ესე იგი მას შეუძლია გამოავლინოს მთელი თავისი პოტენციალი, რომელიც ღმერთმა ჩადო მასში. გაიმარჯვოს ბუნების კანონებს ზე ავანტყოფობაზე სიღარიბეზე და დემონებზე. ماتეს сахарებაში 28-ე თავი 18-დან 20-მდე. амбос асаე მივი და მატანიესო და უخرى მოცმული მაქვს მთელი ძალაუფლება. ზეცაში და მიწაზე. ამიტომ წადით და დაიმოწაფეთ ყველა ხალხი. და მონათლეთ ისინი მამი ზის და სულითმინის სახelit. Аставлет мат, qualqueris datsva rats me gamtsne da aha, me tkuentan var qovel dre quti soplis aksasrulamde. Amen. I esos a vzalaufleba, romelis adamada karga. Rossa tven miwdivart iesos axelit, tven shesadzlebloba gvezleva. Gamoiqenot eszalaufleba, radga ieso tkoa me maws, amito mtsadit da gamoiqenet. ჩემი სახელით ლუკას მერვეთავში საინტერესო ადგილი არის 22 მუხლიდან 25-ამდე დაიყო ერთ დღეს თავის მოწაფეებთან ერთად ჩაჯდა ნავში და OutputType ტმის გაღმა გადავიდეთო და გაცურეს სურვისას ჩაეძინა ტბაზე გრიგალი ამოვარდა ნავი იყリットივსებოდა და საფთხეში ჩავარდნენ მივიდნენ გაღვიძეს და უთხრეს მოძღვარო მოძღვარო ვიღუპებით წამოდგა შერისხაქარი და ტალღები დაცხრნენ ყუდრუება ჩამოვარდა მაშინ უخرى მათ სადარი თქვენი ძმენა ისინი შშიშდა გაოცებით ეუბნებოდნენ ერთმ მეორეს ვინ არის ეს ქარეებსაც რომ უბძანებს და წყალსაც და ემორჩილებიან მას ისმის კითხვა რატომ გადავიდნენ მოწაფეები მეორე ნაპირას? იმიტომ რომ იესომ უთხრა მათ: "იესო სიტყვას დაემორჩილნენ." ეს მის კითხვა კიდევ. Vista ერთად იყვნენ მოწაფეები, როცა ქარიამოვარდა. იესო არ ამარტო უთხრამთ პრო გადავიდეთ. იესო მათთან ერთად იყო. და აქედან გამომდინარე კიდევ მესამე ეკითხვა. შეიძლება თუ არა საბთრში ჩავარდეს მოწმუნე, როცა ღმერთის ნებას ასრულებს? რადგან ჩვენ ვიცით რომ მოწაფეები იესოს ნების შესრულებას ცდილობენ. და ამოვარდა ქარიშხალი. იესო წამოდა და დააწყნარა ყველა ფერი. და კიდევ ერთი ቃል თქვენთან. შეძულო თუ არა მოწაფეებს თვითონ შეეჩერებინათ ქარიშხალი. რა თქმა უნდა კი. რადგან იესომ უთხრა: "წირეთ მორწმუნენო. სადარი თქვენი წმენა." ანუ რა სიტყვებით თქვენ რატომ არ გააკეთეთ? რატომ დაგჭირდათ? ჩემი გაგვიძება რატომ დაგჭირდათ, რომ მე გამეკეთებინა ეს? ანუ მად კონდათ თქვენ მიცემული ეს ძალაუფლება. იესოს აქვს ძალაუფლება btnUnები კანონებ ზეც და ეს ძალაუფლება დააბრუნა ადამიანთან, რაც დასაწყიში მიცემული ჰქონდა е патронет даеуфлет імравлет моуарет рад сашია рад смицазия და рад згвашია როცა васлулеб гмертисებას მის სიტყვას ემორჩილებით და იყება განსაცდელი რა უნდა გავაკეთოთ раткма უნდა უნდა გამოვიყენოთ из зала уфлеба რომელიც ჩვენ გვაქვს моцэмული ნუ გეშინიათ, როცა ღმერთს დაემორჩილეთ, როცა მის სიტყვას დაემორჩილეთ, მისი небеის შესრულება მოისურვეთ და შემოტევა შეखდათ, განსაცდელი შეखდათ. მიენდეთ ბოლომდე ღმერთს, გამოიყენეთ ის ძალაუფლება, რომელიც ღმერთმა მოგცათ და უბრძანეთ იმ ძალას, რამაც გამოიწვია ისტალღები, რომ გაჩერდეს. დაკourtხოთ უფალმა და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ჩართვაზე წარმატებები